უხინალექი და ძლიერი სიტყვა როგორ აისახება უამინდობა დაზღვეულებსა და სადაზღვეო სექტორზე გიყვებით რამდენიმე წუთში. ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ სახელმწიფო საწარმოებში დასაქმების არასწორი პრაქტიკა იყო, რაც სწორი პრაქტიკით შეიცვალა. შედეგად ყოველწლიურად 60 მილიონ ლარამდე დაიზოგება. პრემიერი კობახიძე იკალათა გოჯის მნიშვნელოვან ინიციატივას უწოდებს. მისი შეფასებით ეს შეამცირებს განსაკუთრებით შეჭირვებული მოსახლეობისთვის სასურსათო კალათის ფასს. ბათუმის საერთაშორისო აეროპორტის გაფართოებისთვის TAV Georgia წელს 5 მილიონი დოლარის ინვესტიციას ჩადებს. პროექტი ზღვისპირა ქალაქში აეროპორტის გამტარუნარიანობას 25%-ით გაზრდის. 2026 წლის 5 თვეში ბანკებმა 2.9 მილიარდი ლარის ღირებულების 22.837 ახალი იპოთეკური სესხი გასცეს. თანხობრივად იპოთეკური სესხების პორტფელი 51%-ით, რაოდენობრივად 18%-ით გაიზარდა. საღამო მშვიდობის SBMG რეგიონის წამყვანი ბიზნეს მედია სააგენტო საქმიან ამბებს BMG-ს გუნდთან ერთად ნინო ტაბატაძე წარმოგიდგენთ. თბილისსა და რეგიონებში არსებულმა არამდგრადმა ამინდებმა და ივნისში მოსულმა ძლიერმა სეტყვამ სადაზღვეო შემთხვევების რაოდენობა გაზარდა. სადაზღვეო კომპანიებში აცხადებენ, რომ 20 ივნისს თბილისში მოსულმა ძლიერმა სეტყვამ ბევრი ავტომობილი დააზიანა. კომპანიების ნაწილის შემთხვევაში მიყენებული ზიანი 10 მილიონ ლარსაც აღწევს. უხინალექისა და ძლიერი სეტყვის ფონზე კომპანიებში გაზრდილია მიმართვიანობა აგროდაზღვევის მიმართულებითაც. როგორ აისახება გაზაფხულსა და ზაფხულში არამდგრადი ამინდი სადაზღვეო სექტორსა და მომხმარებლებზე, ნუცა შუბაშვილი გაგვაცნობს. სანუცაგისმით. ნინო მოგესალმები. დიახ, თბილისსა და რეგიონებში ბოლო თვეებში არსებულმა არამდგრადმა ამინდებმა და გახშირებულმა სეტყვამ სადაზღვეო სექტორში დამდგარი ზარალის მოცულობაზე გავლენა უკვე იქონია. როგორც სადაზღვეო კომპანიებში აცხადებენ, რამდენიმე დღის წინ, კერძოდ 20 ივნისს თბილისში მოსულმა ძლიერმა სეტყვამ ყველაზე მეტად გავლენა ავტოდაზღვევაზე იქონია, რადგან ბევრი ავტომობილი დაზიანდა, როგორც მაგალითად კომპანია არდიში ჩვენთან საუბარში აღნიშნავენ. მათ შემთხვევაში საუბარია რამდენიმე ასეულ შემთხვევაზე, ხოლო დამდგარი ზარალი დაახლოებით 1 მილიონ ლარს აღწევს. კომპანიის დირექტორი ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ ამ ფაქტს ბუნებრივია კომპანიის ფინანსურ მაჩვენებლებზე ივნისის თვეში ნეგატიური გავლენა ექნება, თუმცა წლიურ ჭრილში მოლოდინია, რომ მაჩვენებლები მაინც დადებით იქნება. ალდაგში კი განმარტავენ, რომ მათ შემთხვევაში ავტომფლობელების წინაშე დამდგარი ზარალი დაახლოებით 10 მილიონ ლარს აღწევს. კომპანიებში მთლიანობაში განმარტავენ, რომ დამდგარი ზარალის დიდი ნაწილი მათი მხრიდან უკვე ანაზღაურებულია, თუმცა აქვე აღნიშნავენ, რომ აღნიშნულმა შემთხვევებმაც კიდევ ერთხელ გააქტიურა იმაზე საუბარი, რომ საქართველოში ავტოპარკის საკმაოდ მცირე მოცულობა მხოლოდ 8%-ია ამ დროისთვის დაზღვეული. ზოგადად ესეთი ტიპის სიტყვა წლებია, რომ ინდუსტრიას არ გვახსოვს ესეთი ინტენსივობის პატარა მონაკვეთი, იმიტომ რომ თუ ავიღებ ზოგადად იმას, რომ 155,000 ავტომობილია სულ დაზღვეული 2 მილიონიდან 5-დან 10,000 ავტომობილამდე დაზარალება, ხო და დაზიანება საკმაოდ ისეთი ციფრი არ არის მარტივი, ვთქვათ, ბევრია ერთდროულად. ეს რეალურად ყველაფერი მოხდა ალბათ 1-2 საათის მანძილზე დაახლოებით და აქედან საკმაოდ ხელშესახები ციფრია, თუმცა წლიურ ჭრილში ვფიქრობ დაბალანსდება და დარეგულირდება. ერთი კონკრეტული შემთხვევისთვის იყო საკმაოდ მოცულობით ჩვენი კომპანიის შემთხვევა ასეულობით 1000 ლარის ზარალზე და ასეულობით შეტყობინება იყო. ეხლა რადგან მიმდინარეობს პროცესი, ამიტომ კონკრეტულ ციფრებს არ დავუშვებ, თუმცა დაახლოებით ეს ციფრები იყო გრძნობოდა ჩვენთან კომპანიაში და დარწმუნებული სხვაგანაც, რომ სეტყვის შემდგომ მეორე მესამე დღეს უფრო მეტად აქტიური იყო მოსახლეობა და სულდად გაიგოთ რა ღირდა ავტომობილი დაზღვევა. მოთხოვნა გავსამაგებული, გაუთხმაგებული, გახუთმაგებული იყო, მაგრამ ეს მუდმივად ესე ხდება ხოლმე, მოთხოვნა მატულობს ავტომობილი დაზღვევაზე, მე რაღაც პერიოდის შემდეგ ისევ და ვთქვათ განილევა ხოლმე და დაუბრუნდება ხოლმე ჩვეული მნიშვნელობით. ივნისის სეტყვის შედეგად საკმაოდ მძიმე დაზარალდა დედაქალაქი და განსაკუთრებით ეს ზარალი შეეხო ძირითადად ავტომობილების მიმართულებით არის დაფიქსირებული ჩვენთან დაახლოებით 3,000-მდე შემთხვევა არის დაფიქსირებული. ეს ეხება როგორც საცალო ავტომობილებს, ისე კორპორატიულს და საკმაოდ დიდი მასშტაბის ზიანი მიადგა ჩვენს მომხმარებელს. რაც შეეხება ზარალს, ეს თქვენ იცით, რომ ეს 3,000 ერთდროულად ესეთი მსხვილი თქვა ზარალი უკვე კომპანიისთვისაც არის უკვე საგანგებო რეჟიმზე გადავედით. ჩვენ რა თქმა უნდა შაბათი დღიდან ვიღებდით, ვარეგისტრირებდით ზარალებს და უკვე ნაწილი ზარალების ანაზღაურებულია. რაც შეეხება ესეთ მსხვილ მასშტაბურ მოვლენებს, როგორც არის ესეთი ტიპის საიტყვა, იმედი გვაქვს, რომ ეს მოახდენს გავლენას იმაზე, რომ გაიზარდოს დაზღვევის მოხმარება, იმიტომ რომ ჩვენ როგორც ვიცით და ყველამ ვიცით 8% არის ქალაქში მოძრავი საქართველოში მოძრავი ავტომობილებისა დაზღვეული.
საზღვაო კომპანიებში აცხადებენ, რომ უხვი ნალექის და ძლიერი სეტყვის ფონზე გაზრდილია მიმართვიანობა აგროდაზღვევის მიმართულებისას, კერძოდ მაგალითად როგორც ალდაკში განმარტავენ, ქართლისა და კახეთის რეგიონებში მხოლოდ ივნისში 800-ზე მეტი ფერმერი დაზარალდა, დაზიანებული კულტურების საერთო ზარალმა კი 3 მილიონ ლარზე მეტი შეადგინა. Საზღვაო სექტორში აღნიშნავენ, რომ მსგავსი შემთხვევები კიდევ უფრო აქტიურად უსვამს ხაზს ზოგადად მოსახლეობაში, მათ შორის ფერმერებში დაზღვევის მიმართ ცნობადობის გაზრდის მნიშვნელობას. ფინანსური მდგრადობის თვალსაზრისით და აგროდაზღვა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროდუქტია, ფერმერებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი პროდუქტია, ხო? იმიტომ რომ როდესაც ახლა ამინდზე ხარ დამოკიდებული, ამინდი არასტაბილურია, თან კლიმატური ცვლილებების ფონზე ეს რისკები კიდევ უფრო გაზრდილია და ამას არაერთი წინა წლებში მომხდარი მოვლენები ადასტურებს. ახლა მაგალითისთვის რომ გითხრათ, ივნისის დასაწყისში კახეთსა და ქართლში 800-მდე ფერმერი დაზიანდა მხოლოდ ჩვენი მომხმარებელი და დაახლოებით 3 მილიონ ლარს შეადგენს ის ზარალი, რომელიც ჩვენ ავანაზღავრეთ. ამ ეტაპზე სრულად ანაზღაურებულია თითქმის. ეს კიდევ ერთხელ ცხადყოფს, რამდენად არასტაბილურია ამინდიც, შესაძლებელია მოხდეს ასეთი დიდი მასშტაბის სტიქიებიც და შესაბამისად კარგია, რომ სახელმწიფო სუბსიდირებას უწევს ამ სფეროს და 70% არის სახელმწიფო სუბსიდია, რაც ნიშნავს, რომ ფერმერებისთვის მეტნაკლებად ხელმისაწვდომი არის ეს პროდუქტი. ჩვენი მხრივ ის რომ უხვი ნალექი წლევანდელ სეზონზე განსაკუთრებული გამოწვევა აღმოჩნდა ფერმერებისთვის, ამაზე თავად დარგის წარმომადგენლებიც საუბრობენ, როგორც ფერმერთა ასოციაციაში აცხადებენ, სწორედ ამ მიზეზის გამო მოსავლის აღების ვადამაც გადაიწია. გარკვეულ შემთხვევებში ამ მიმართულებით უფრო მეტ შეფასებას მაყურებელ საქმის კურსის შემაჯამებელ გამოშვებაში გავუსიარებთ. მადლობა ნუცა, რა ზარელი მიაყენა სეტყვა სადაზღვეო სექტორს, ნუცა შუბაშვილი საუბრობდა. Base Group-ი ფოთის ახალ საზღვაო ნავსადგურში მეორე ნავმისადგომის მშენებლობას იწყებს. პროექტი ამერიკული DFC-ს 25 მილიონი დოლარის თანადაფინანსებით ხორციელდება. ახალი ნავმისადგომი ნაყარტვირთებს მოემსახურება და პორტის გამტარუნარიანობას 3-დან 5 მილიონ ტონამდე გაზრდის. როგორც Space International-ის დირექტორმა პროექტის პრეზენტაციაზე განმარტა, ფოთის ახალი საზღვაო ნავსადგურში პროექტის საერთო ღირებულება 130 მილიონ ამერიკულ დოლარს შეადგენს, საიდანაც 75 მილიონი ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების ფინანსური კორპორაციის მიერ გამოყოფილი უმსხვილესი სესხია, რომელიც ამ ორგანიზაციას მთელ კავკასიაში და შუა აზიის რეგიონში ცალკეულ ინფრასტრუქტურულ პროექტზე ოდესმე დაუმტკიცებია. ახალი ნავმისადგომი მინერალური სასუქების ტრანსპორტირებას მოემსახურება. მშენებლობის მეორე ფაზა ითვალისწინებს კიდევ ერთი ნავმისადგომის მშენებლობას, რის შედეგადაც ახალი ნავსადგურის ტვირთბრუნვა 1 მილიონი ტონით გაიზრდება. ახალი ტერმინალი მოემსახურება აზერბაიჯანში, ყაზახეთში, თურქმენეთში, უზბეკეთში და საქართველოში წარმოებული მინერალური სასუქების ტრანსპორტირებას. რაც ძალზედ მნიშვნელოვანია როგორც ჩვენი რეგიონისათვის, ისე მსოფლიო სასურსათო უსაფრთხოებისთვის. საერთო ჯამში ფოთის ახალი საზღვაო ნავსადგური 3-დან 5 მილიონ ტონა ტვირთამდე დაამუშავებს. ნავსადგურის სიღრმე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იძლევა საშუალებას მივიღოთ Handymax-ის ტიპის გემები, რაც ქვეყნის სატრანსპორტო ინფრასტრუქტურას კიდევ უფრო მიმზიდველს ხდის. ჩვენ საფუძველს უყრით პორტის შემდგომ გაფართოებას. ეს პროექტი მას მისცემს შესაძლებლობას ღირსეულად უპასუხოს თანამედროვე გამოწვევებსა და გლობალური მოთხოვნების აღნიშნულ გაფართოებას. ეს ყველაფერი ფოთის პორტს საშუალებას მისცემს მიიღოს ბევრად უფრო დიდი ზომის გემები, გაატაროს მნიშვნელოვნად მეტი ტვირთი და სრულად გამოავლინოს საკუთარი პოტენციალი. DFC არის ამერიკის მთავრობის საინვესტიციო ერთეული. ეს უზრუნველყოფს გლობალური მიწოდების ჯაჭვს. მუშაობს პირდაპირ კერძო სექტორთან გრძელვადიანი ინვესტიციების ფარგლებში. ეს გაფართოება მნიშვნელოვნად შეცვლის თამაშის წესებს. დაახლოებით 1 მილიონი ტონა დაემატება ტვირთბრუნვას და ის ტრანსკასპიურ დერეფანს მნიშვნელოვნად გააძლიერებს. სოფლიოში საკონტეინერო გადაზიდვებზე ფასები მკვეთრად იზრდება. ჰორმუზის სრუტეში შექმნილი ვითარებისა და გეოპოლიტიკური კრიზისების ფონზე 40 ფუტიანი კონტეინერის ტრანსპორტირების ღირებულება ბოლო თვეებში თითქმის გაორმაგდა. ამ ფონზე 1 ივლისიდან თურქეთი ბოსფორისა და დარდანელის სრუტეებში გავლის მოსაკრებელს კიდევ 15% ტონაზე 6.7 დოლარამდე გაზრდის. ეს არ იქნება ისეთი ზრდა, რომელიც მნიშვნელოვან ცვლილებას შეიტანს გადაზიდვის საბოლოო ფასში, მიიჩნევს FS McKenzie საქართველოს წარმომადგენლობის დირექტორი მიხეილ ბაბუნაშვილი, რომელიც უფრო დიდ გამოწვევად საკონტეინერო გადაზიდვების უკვე გაზრდილ ფასებს ასახელებს.
ფასის ცვლა ან 2022 წლიდან მოყოლებული თურქეთში ხდება უკვე ყოველწლიურად 2022 წლამდე იყო რაღაც ფასი ფიქსირებული, მას მერე იზრდება. მაგრამ იგივე კონტეინერის მოცულობებზე რო ავიღოთ ეს არ იქნება რაღაცა ისეთი ფასის ზრდა, რომელიც რაღაც მნიშვნელოვნად აისახება თუნდაც ერთი კონტეინერის გადაზიდვის ფასზე. ასე რომ უფრო მნიშვნელოვანი არის აი რაზეც ჩვენ საუბრობთ, რომ აი როგორი გეოპოლიტიკური სიტუაციაა და რა გზებია ჩაკეტილი, როგორ არის გაზრდილი მოთხოვნა კონტეინერებზე, როგორ არის სიმცირე იგივე კონტეინერების და გემების და შესაბამისად საწვავის ფასის ზრდა 40 ფუტიან კონტეინერზე უფრო ხშირად მოხმარებადი რაც არის გამოყენებადი უფრო სწორად დაახლოებით არის 6500-დან 7000 დოლარამდე ხა შესაძლოა რომ გითხრათ რამოდენიმე თვის წინ იყოს ზუსტად ამის ნახევარი ფასი ჩვენ გვიწევს ოპერირება ისე რომ მაქსიმალურად ეს ტარიფის ზრდა კლიენტს შევუმსუბუქოთ თავ ჯორჯია ბათუმის საერთაშორისო აეროპორტიდან ევროპის, კონკრეტულად კი მილანის მიმართულებით ფრენების დამატებაზე ჯორჯიან ეარვეისთან მოლაპარაკებებს აწარმოებს. ამის შესახებ თბილისისა და ბათუმის აეროპორტის მმართველი კომპანიას გენერალურმა მენეჯერმა განაცხადა. თია ზაქარაძე აღნიშნავს, რომ კომპანიის სურვილია ბათუმის საერთაშორისო აეროპორტის დატვირთვა გაიზარდოს და ევროპის მიმართულებით ფრენები შესრულდეს. ბათუმის აეროპორტიდან ჩვენ არ აგვაქვს ევროპის მიმართულებით პირდაპირ რეისები. შესაბამისად, ვთხოვეთ Georgian Airways და გვაქვს ამ ეტაპზე მოლაპარაკებები არ დასრულებულა, რომ ბათუმიდან ევროპის მიმართულებები გავხსნათ. ამ ეტაპზე საუბარია მილანზე, ასევე განვიხილავთ სხვა მიმართულებებსაც და ვფიქრობ, რომ თუ ამ რეისის დატვირთვა იქნება შესაძლებელი და უახლოეს პერიოდში გავხსნით პირველად ბათუმიდან მილანის მიმართულებას იქნება ძალიან საინტერესო. თბილისიდან მილანის მიმართულებით სრულდება, ორი ავიაკომპანია ასრულებს, ასევე ქუთაისიდან და ძალიან დიდი შესაძლებლობა იქნება მგზავრებისთვის თუ ეს რეისი იფუნქციონირებს ბათუმის საერთაშორისო აეროპორტიდან. ზაფხულის აქტიური ტურისტული სეზონის პიკისთვის მზადების ფარგლებში ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში გაფართოების სამუშაოები აქტიურ ფაზაშია. თავ ჯორჯიას გენერალურმა მენეჯერმა თია ზაქარაძემ სამუშაოები დღეს ეკონომიკის მინისტრს მარიამ ქრივიშვილს ადგილზე გააცნო. ბათუმის აეროპორტის ინფრასტრუქტურის განვითარებაში თავ ჯორჯია წელს 5 მილიონი დოლარის ჩადებას აპირებს. პროექტის ზღვისპირა ქალაქში აეროპორტის გამტარუნარიანობას 25%-ით გაზრდის. მათ შორის აეროპორტის ტერმინალი 9000 კვადრატულ მეტრამდე გაფართოვდება და ემატება როგორც საოპერაციო ასე ადმინისტრაციული ზონების სარეგისტრაციო დახლები და საპასპორტო შემოწმების ჯიხურები. პროექტის ფარგლებში მოხდება საბარგო კარუსელის დაგრძელება და მოდერნიზაცია. წლევანდელი წელი საკმაოდ დატვირთულია და საინტერესოა ბათუმის აეროპორტისთვის, იმიტომ რომ საკმაოდ რთული გამოწვევების წინაშე დადგა აეროპორტი. გამომდინარე იქედან, რომ ბოლო 2 წლის განმავლობაში აეროპორტში მგზავრთა ნაკადი საკმაოდ გაიზარდა, მოიმატა მგზავრთა ნაკადმა და ეს ციფრი არის 40-45% ბოლო 2 წლის განმავლობაში. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ დაგვეწყო ბათუმის საერთაშორისო აეროპორტის გაფართოების სამუშაოები. შევქმნით ახალი სივრცე თანამშრომლებისთვის, ეს არის საოფისე სივრცეები 450 კვადრატული მეტრი. ჯამში ბათუმის აეროპორტი იზრდება 25%-ით თვითონ ინფრასტრუქტურა ტერმინალის, რაც შესაძლებლობას მოგცემს, რომ გზავრები უფრო კომფორტულად მივიღოთ და გავუშვათ ამ აეროპორტიდან. სარეგისტრაციო დახლების რაოდენობა ჩვენ გვაქვს 14 და ვამატებთ ასევე 4-ს და იქნება ჯამში 18, რაც არის 22%-იანი მატება მხოლოდ მაგ ნაწილში. და ვფიქრობთ, რომ წლის ბოლომდე ყველა ეს სამუშაო დასრულებული იქნება. საკანონმდებლო ცვლილებას, რომელიც ღამის საათებში სადისტრიბუციო ტრანსპორტისთვის ავტობუსის ზოლის გახსნას ითვალისწინებს, ბიზნესი სკეპტიკურად უყურებს. მათი შეფასებით ცვლილება სექტორის წინაშე არსებულ გამოწვევებს ვერ პასუხობს, რადგანაც ღამით დედაქალაქში გადაადგილება ისედაც შეუფერხებელია, ხოლო სავაჭრო ობიექტები ამ დროს პროდუქციას არ იღებენ. დისტრიბუციისათვის მთავარ პრობლემა დილა საღამოს საათებში დაწესებული შეზღუდვა, სპეციალური საპარკინგი ადგილების სიმცირე და მაღალი ჯარიმებია, რაც საბოლოოდ პროდუქციის თვითღირებულების შეაისახება. სექტორი
მერიისგან სპეციალური საპარკინგი ადგილების მოწყობას და ღამის საათებში გადაადგილების უფლებას ითხოვს. რა გავლენას ახდენს ჯარიმები სექტორის ოპერირებაზე და როგორ აძვირებს პროდუქციას, ეგა გაზრდილიანი გეტყვის უფრო მეტ დეტალს ეკა გისმენთ. მოგესალმები ნინო, დისტრიბუციის სექტორი დედაქალაქში მოქმედ რეგულაციებსა და სადისტრიბუციო კომპანიებისთვის შექმნილ მძიმე ფინანსურ პირობებზე საუბრობს, მათი შეფასებით გაზრდილი ადმინისტრაციული სახდელები და პარკირების ადგილების არარსებობა საბოლოო ჯამში პროდუქციის თვითღირებულებას ზრდის, რაც მომხმარებლისთვის სურსათისტო პროდუქტების გაძვირებას იწვევს. როგორც დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციაში განმარტავენ, თბილისში გაპარიტული ტრანსპორტის გადაადგილებაზე გასულ წელს დაწესებულმა შეზღუდვებმა კომპანიებს დიდი ფინანსური ზიანი მიაყენა. რეგულაციებთან მორგების მიზნით ბიზნეს დამატებითი ავტომობილების შესაძენად და კადრების დასაქმებისთვის 1.5-დან 3 მილიონ ლარამდე ინვესტიციის განხორციელება დასჭირდა. ამის მიუხედავად, სადისტრიბუციო მანქანები კვლავ მასობრივად ჯარიმდებიან შეზღუდულ ზონაში ჩარჩენის თუ პარკირების გამო, რადგან პარკირებაც პრობლემაა სექტორის წარმომადგენლებისთვის. მერის მიერ დაპირებული სპეციალური საპარკინგი წერტილების მოწყობა მხოლოდ ნაწილობრივ შესრულდა. ახლა კი სექტორში აცხადებენ, რომ გაზრდილი ადმინისტრაციული სახდელები საბოლოო ჯამში პროდუქციის ღირებულებას ზრდის, რაც მომხმარებლისთვის სურსათის გაძვირებას იწვევს. როგორც მინიმუმ იმ ნაწილში, რომელიც შეეხება პარკირების ნაწილს და იმ ნაწილში, სადაც წესდება შეზღუდვა გაბარიტული სატრანსპორტო საშუალებებთან მიმართებაში გადაადგილებაზე დილის საათებში უნდა გადაიხედოს ეს გადაწყვეტილებები და მიდგომები და ის გამოწერის ინტენსივობა ჯარიმების, რომელიც დღეს ჩვენ და სამწუხაროდ საკმაოდ გაზრდილია, ამ მიმართულებით მაქსიმალურად უნდა შერბილდეს, მიღებული იქნეს გადაწყვეტილებები ისეთი, რომ ფიზიკურად სადისტრიბუციო კომპანიისთვის და ადგილობრივი მწარმოებლისთვის არ იქცეს ფინანსურ ტვირთად. დაჯარიმებას იწევს ის, რომ მაღაზიასთან მანქანის გადასაჭირებელი ადგილი არასდროს არ არის და უწევს კანონდარღვევით მანქანის გაჭირება, რომ ელემენტარულად საქონელი შეიტანოს, პროდუქცია შეიტანოს მაღაზიაში. ყოველ 3 კილომეტრში ერთი ადგილია და სადისტრიბუციო მანქანა დადის 1000-1500 დღის განმავლობაში. ესეთი სიტუაცია პარკებს დაკავშირებით, რომ იმისთვის აქ დიდი მანქანის რო გააკეთო, პატარაც მოვაკლდება. ერთ-ერთი მაგ ჩემი აზრით, ჩემი ინსტიტუტის იქნებოდა, რომ ნაგუშურნები რო არის განთავსებული, როგორც წესი ეს არის განთავსებული საპარკინგი ადგილზე და ეგ ნაგუშურნები სამი სხვაგან დაავადონ და იქ მანქანების დაუთმო ადგილი გაცილებით უკეთესი სიტუაცია იქნებოდა ზოგადად. 10,000-ობით ლარის ჯარიმებთან გამკლავებას ცდილობენ პურის მწარმოებლები და დისტრიბუტორები, როგორც პურის მცხოვრებთა კავშირში აცხადებენ, მომხმარებლამდე პურის დროულად და შეუფერხებლად მიწოდება მწარმოებლებისთვის სერიოზულ გამოწვევად იქცა. შეფერხებული პარკირების ეგრეთ წოდებულ ყვითელ ხაზებში მოძრაობის გამო დაკისრებული ჯარიმები მწარმოებლებს დიდ ფინანსურ წნეხში აქცევს. პურის მცხოვრებთა კავშირში განმარტავენ, რომ პურის ფასში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი სწორედ ჯარიმები და გაზრდილი საოპერაციო ხარჯებია. დამატებითი ფინანსური წნეხის თავიდან ასაცილებლად სექტორი მერიისა და საკრებულოსგან პურის სადისტრიბუციო მანქანებისთვის გამონაკლისის დაშვებას და წესების გამოტივებას ითხოვს. აუცილებლად ეს დრო უნდა გადავიხედოთ და დაახლოებით ესე იგი 8-9 საათი მაინც გათვალისწინებული იქნას მიღების საათებად და აი ამ დროს ეს მანქანები არ უნდა ჯარიმდებოდეს. ეხლა უბრალოდ გეტყვით რა, თუ ტაქსის შეუძლია შევიდეს თქვა ამ ბასლაინში, რატო არ შეიძლება შევიდეს პურის მანქანა? გეკითხებით. მე არ მომბოს სხვა პროდუქტებზე. მე ახლა, იმიტომ რომ ყველა პროდუქტს აქვს თავისი შეტანის დრო, არის პროდუქტი, რომელიც თვეში ერთხელ გჭირდება და რაღაცა. პური ყოველდღიური პროდუქტია. პურს ყოველთვის ქონდა ყველა ქვეყანაში. გააჩნია განსაკუთრებული შეტანის წესები. ხო გახსოვთ ახლა ფასებზე რა ამბავი იყო და პარლამენტში განხილვები და რაღაცეები და იქ იყო რომ აი როგორ მივაღწიოთ რომ ფასების შენარჩუნება და აქედან გამომდინარე ეს საკითხიც ეხება ამას, რო იცოდეთ. იმიტომ რომ ძალიან ხელშეუწყობს როგორც მწარმოებელს, ასე მაღაზიას. პარლამენტმა უკვე დაამტკიცა ცვლილებები ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში, რომლის თანახმად სადისტრიბუციო მანქანებს ღამის საათებში ავტობუსის ზოლით სარგებლობის უფლება ეძლევათ, თუმცა როგორც დისტრიბუტორები აცხადებენ, ეს სექტორის წინაშე არსებულ გამოწვევებს ვერ პასუხობს. აღსანიშნავია, რომ 2025 წლიდან თბილისში სადისტრიბუციო ავტომობილებს პიკის საათებში 8-დან 11-მდე და 17 საათიდან 20 საათამდე გადაადგილება შეეზღუდათ და სექტორი ამ შეზღუდვის მოხსნის საჭიროებაზეც მიუთითებს. მადლობა ეკა, პირდაპირ ეთერში ეკა გაზრდილიანი საუბრობდა. საქმის კურსი ამით დასრულებულია. 7 საათზე თქვენთვის საქმე ნაბებს ანა ლაპიაშვილი შეჯამებს. ნახვამდის.